იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აუ ვასკა ბიჭო რა მაგრა მომენატ რატო? მაგარი კაცი ბრუნდება იმენა ქვეყანაში შენ. ბიჭო ერთი 10 წელია ეგ იმენა სარბენათაა ხო ევროპაში და შენც ბომბას ფიცავა გაპარსავდა ეგ გახსოვს ბიჭო რა ხელი ქონდა სადაც და ისე მოხსნი და ვაფშე ვერ გაიგევდი ბიჭო. ჯერ შეხედულებაც მაგ ეს გადაწეული თმები უკან რაღაცა ეს ტყავებში სულ რო შეხედავდი შეგეშინდება შენც ბობას ფიცავას. მენეც რო ისე რავ და გადაჭრილი ბოთლით და რაღაცა. ეგ პათოლოგი მაგარი. აა მუშტებს რო უტყავდა ხოლმე ეს კედელი. აუ ბობას ფიცავა. აუ რას უზავდა იქ ხალხს ხო ვიცი ეგ ჩემი აი. იმენა რეკაშეტი შენც ბობას ბიჭო ეხა აქ რა ვიცი რო ჩამო შეიძლება ეგ მერე ისევ დაგაზოს და ხო ხვდები აქ რა გააჩერებს რა მაგას შანსი არ არის რა. რა ვიცი ტიპი რა მაგარი კაცი. ბიჭო ნახევარი საათის წინ ჩამოფრინდა მაგის რეისი და სად იქ ბიჭო ეხა ეგ პასპორტ კონტროლი და ხო აზე ხარ, მაგრამ ეგ ისეთი როჟაა და ისეთი მორდა გვინ გამოუშვებს ეგრევე შეჭება მაგას იმენა გაწურავენ ბოლომდე გაშმონავენ და რაღაცა არა. ვასკა სიმონ რა მაგრამ იმედია შენც ბობას ფიცავა არის საქმე და რაღაცეები იქ რაც გააკეთა აქეთ არ ექნება წამოღებული და ის შენ რო იყო თორე ხო აზე. ბაზარი არა. ბოდიში დეი და ხურდა არა მაქვს რა. აუ იმენა შენც ბობას ფიცავარ ვოლკი ვასკა იმენა აი მეცოდებიან იმენა ის ტიპები ვისთანაც არის რა დეიდა შეჩემა? ვაუ ვასკა ტო ვასკა ვარ ო რა ვარ შეჩემა ნო რა შვებით ბიჭო როგორ ხართ მომენატრეთ ო? ხო აი 15 წელია თბილისში არ ყოფილვარ ნო. გეტყობა ვასკა ტო. ჩვენც მოგვენა რა ვასკა. რავი ბიჭო ცოტა რაღაც ვარჯიში დავიწყე რაღაც ცოტა. აუ ბაზარი არ არის. არაფერი ისეთი რა. ბიჭო ბიჭები ბიჭები გველოდებიან უბანში რა ვიცი. ხო გავიდეთ მერე ვსო უკვე ერთი პატარა ხელჩანთა დამჭა იმას ავიღებ და ვსო გავგოზობ. არა არა ვასკა ისა ვერ წაგიყვან ეგრე უბანში შენც ხო ხვდები რა. რას ქვია ვერ წამიყვან. ბიჭო მაგ თმებით. რა მაგ თმები შეჩემა რა თმები ვერ გავიგე. ბიჭო საყურის თემაში რა შანსი ხო ხვდები. საყურე ბაზარი არ არის მოვიხსნით უგინეს საყურე რა ევროპა ბიჭო როდის უნდა გამოხვიდეს ბიჭო. რა იყო ბიჭო ევროპა რა იყო შეიქნეთო საყური არაფერი არ არის აი ფერადი ზედაც რავი რა. წითელი და იმი ჭრელი ზედით რანაირად მიგიყვანო უბანში ბიჭები გველოდებიან ბესედკაში რაღაცა სუფრა და ვიძენია ვასკა ჩამოდისო და ეს რა გიკეთია ძმობას გაფიცებ. ეს რა არის და ნაუშნიკებია ბიჭო მუსიკას უსმენდი რა რა. რატო პატარა არ ყოფნის თუ რა არის ეგ? ბიჭო ამაში კაი ბასები მოდის და საკაიფოა რა. ბიჭო ანუ ვასკა რა თემა არის შენ ახ დიდი ხანია წასული ხარ სიმონ ხო აზე ხარ და ჩვენთან რაღაცეები შეიცვალა რა კაცი კაცია ქალი ქალია ხო ხვდები და რაღაც რავი რა. ხო რავი მაგ ზმანით რა კაცი არ დადის ჩვენთან რა. აი ძმობას გავიდა ბიჭო გამოდით რა იმ კაი 92-ში წავედი ხო? იმის მერე რამდენი წელი გავიდა ო? ხო მერე რა მერე რა მერე და გაიხადე შავი ჩაიცვი ბიჭო ადამიანურად რაღაცა ვასკა ტო ბიჭები უნდა ვნახო და რა ვიცი მე რა არის ტო შენი გასაპრანჭად იყავი თუ მოსაპარად იყავი რანაირად ჩამოხვედი ო მაგ რაღადა ისე ღადაობა ყოველთვის იცოდი. ხო ვასკა ხო ღადაობა იცოდი მაგრამ რა ვიცი ვასკა იმენა. ანუ თმის ფერი არ მოგწონს ხო? რა თმის ფერი არა თვითონ თმაც რა ვიცი არც ფერი არც თმა არც ბიჭო რაღაცა რატო გადაწყვიტე ანუ ეგ თემა რა გეტყვი მე კაროჩე საქმეზე რომ მივდიოდით კამანდა ხო. მივდიოდით კაროჩე საქმეზე და იქ რაღაც პარიკი უნდა მეყიდა იქ მერე მილირება უნდა გამეკეთებია თმის რაღაცა ჩალიჩი იქ გრიმიორს ფული გადავუხადე რომ ვინმე არ მიგდოს კამერებში რაღაცა და მერე კაროჩე შენი იღბის თემას იძახი ხო შენი იღბული რო უნდა ვიყო რა ეხა ჩემი თმებით ყველა მიცნობდა რა. ხო ხო. კაროჩე სანამ ბაიცე რაღაც დვიჟენია იქნებოდა რაღაც ეგ რაღაც ესე შენ მერე კაროჩე ისე დავამუღამე კაროჩე რომ მეთქი რაღაც ვდიო ამათ მარე მეთქი დავაი და ჩემი ფულ სიხდიდი თემაში ხო? ხო და ჩემი თმებით რა კაროჩე მეთქი დავაი მილირება გავუშვი და ჩემი თმები მაქვს რა ძმა რა ეხა რა და მერე ანუ რა ეხა მიხდება შეჭემა რა. აა ბაზარი არ არის რა. ბიჭო აქ რა ამინდებია მართლა ხო ბიჭო მარტი არა არეული ამინდები ერთი კვირა უცნები რა. აუ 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 რა ხდება ტო? ბიჭო კერატინი მაქვს გაკეთებული თმაზე და ჩამომერეცხება ვაფშე. ვაფშე არ უნდა ჩამოსულიყავი. წვიმების მერე მაინც ჩამოსულიყავი, მაგრად ეხავს. ვასკა, შენ მომისმინე რა მოგვიყევი ეხა რაპონში იყავი და რა. აუ ბიჭო რაპონში ვიყავი, არ იცი თო, მაშინ აუთისებელი მიწები იყო ძმა 91-ში რა ვიცი, თუ რამე იყო მოსაპარი მოვიპარე თუ რამე, არ ვიცი, მოსაპარად. მოსაპარად. მოსაპარად იყავი. მოსაპარად ჩავიდა და ქართველობა მოპარეს ტიპს. ბაზარი არ არის. წავა რა რაღაცაობს იმო არ გაგიტყდეს ჩვენი ხურებები მომენა. ეხა შენ რო სარკე ჩაიხედო რომ სარკე ვინ არის ყველაზე ლამაზო ფიფქია ვინ ჩემი. ეგრევე ეტყვი. შენო იასნია რა იყო რა? აი არ გაუტყდეს. აი არა ვასკა. როდის უნდა გამოხვიდეთ ბიჭო ამ რაღაც ქვაბულიდან ბიჭო შაოები რა ჩაიცვი რა საკაიფოდ ფერადად ბიჭო თმები შეიღებ ვაფშე აი რაღაც იტასავ. ბიჭო რაღაცა ისე როდის უნდა გამოხვიდეთ ტიპი მეუნება იმენა ვოლკი გავუშვით და ფარშევანგი ჩამოვიდა და შეიცვალეთო მე მეუნება. შეცდომას ვიცავარ იმენა. ხო ძმები ხართ ეხლა და გაგიტარეთ მაგას ძმები რო არ არ გაგიტარებდით ბიჭო. ბიჭო რა საჩუქრის თემაზე რაღაცა რა. საჩუქრები ჩამოგიტარე. ოპა აი ეგრე რა მერე გადადი რა იმენა კაი რაღაცა. აი რა მაგარია. ნიღაბი ხო იმ დავალებაზე რო წახვალ და რაღაცა ე მოსაპარა. ეს ესე გაიკეთე ჩამოწევ ძმა და აა ხე მაგრამ ესე რო ვერ ხედავ მერე რანაირად ხო. რაცი ეხლა და აი ეს ნახეთო. იმინა ძალიან მაგრები ჩამო რამე იარაღი ეს ხელის კრემია ძმა. ეს იღლიების არის ძმა. და ეს არის, აუ, ეს არის ძალიან მაგარი, სიმონ, ეს არის რო იბანავებ სახეზე დამატენიანებელია წვერის, სიმონ, ეს შენ გამოგადგება. შენ გენა. ძალიან მაგარია რა, სიმონ, რა. ამაშიც არის შენები რა კიდე რა. ბიჭო, მზითვებს გვატან თუ რა ვატყობებ თუ რა? რავი, საჩუქარია თუ მზითვები მართლა რაპორტი. კაი, კაროჩე. ეს ხელის კრემი რა იყო რა? რა ხელის კრემი, ხო რა იყო? ხელის კრემია ძმაო. კაი, მომისმინე ეხლა. წავიდეთ უბანში. ბიჭები გველოდებიან ძმაო. კაი სამწვადებ რატ? ო. კაი ჩაქაფული გაკეთდება შენ კაი, მომისმინე, ეგ ხო. ძმა. აქ სანამ წამო რა სიგარეტი მოვწიოთ, მომასკაბ გავიდეთ რა გარეთ სიგარეტს. აუ მე არა ძმა, მე არ ვეწევიდო და ვაფშე. ბიჭო, ხო, სიგარეტს არ ეწევი ბიჭო? არა ძმაო, რა სიგარეტს დაორბივ. არა ძმაო, რა საკაიფო, წამო დაგახვედრეთ იმე. ძმაო, ჯანსაღი ცხოვრებით ვცხოვრობ ძმაო, რას სიგარეტს ვეწევი? ვა, დალევის არც მოსაწევ დალევა, ჰა, დიდი წყალი დავლიო ისიც ლაიმით რა. ხო, ბიჭო, მაგარი სამწვადე და რაღაცეები ბიჭო, ძალიან კაი კიშკები გაიშიჩე. სამწვადეც აღარ ძმაო რა, მე ხო ვეგანი გავხდი რა. რა გახდი? ვეგანი ძმა. ეს ვეგანი რა? ვეგანი, ანუ ხორცს არ ვჭამ რა ძმაო, რა ვაფშე არ ვჭამ ხორცს. რა ჭამ? მამენტ ახლა ჩვენც არ ვჭამთ ხოლმე რა, პაპრაზნიკუ რა. ხო, არა, ეგ ანუ ჩვენც ვეგანები გამოვდივართ ხო? ხო, შენ ვეგანი გამოდიხარ ბაზარი. ვახ, კაროჩე. ბიჭო, რა შვებია და კუსოკა სად არის? უბანშია ისე? ბიჭო, უბანში არიან, კუსოკაც ყველა ძმაო, წიპაც უბანშია, წეროც უბანშია, იმენ რა ხო, ყველა მოკლე კოსტა ძმა, ყველა უბანშია. კოსტა მანდ არის მოსული. მოკლე რა. მაგან კბილები ჩაისვა, რაღაც პრობლემები ქონდა. ათლეტი გურიც იქ არის ძმაო, იმენ. იქ არის ათლეტი გური. შენც აუ, ჩემი მთელი უბანი. ბიჭო, კაი, მომისმინე, ეხა წავიდეთ მაშინ, მაგრამ მანამდე ბაზარში გავიაროთ რა. ბაზარში რა ხდება? ბიჭო, ხო გაგიგია სადაც ჩახვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო და შენ ქუდიც საყიდელი გაქვს, ზედაც შავარი. გადაოვიდ მართლა. აუ მომენატრა რა ჩემი რა არ არის პრობლემა, ბიჭო, ისა დაბურული იმით წავიყვანოთ რა, შუ შენ მანქანით რო არ ვერ დაინახავ დაინახო, ხო, ბიჭო რა არის, იცი სანამ გავალ ძმობას გაფიცი პროსტა რა. არ ვიცი თვითმფრინავში გამომიშრა ძალიან კანი რა. ხო. ხო და დამატენიანებელს მე იმას ვიზავ რა ქვია და გავიგეთებ და თქვენ პროსტა რო რა ქნათ იცი რომ მომეხმაროთ, კაი? ბიჭო, მე ვერ მოვკიდებ ხელს მაგას, შენ ძმობას მიცავარ, შანსი არ აქვს. აგერ ეს მოდი, დამატენიანებელი აგერ ეს მოკიდებს ხელს რა არის ახლა? ხო და მიეხმარე, მე რა მივეხმარო, ძმა. აი ბიჭო რა გახვეწები რა ევროპელები არა ხართ ბიჭო. ხო და შენ თვითონ გაიკეთე ძმაო თუ ხარ ევრო არ არის ბიჭო, მაგას ავარ მაცადე ერთი რა შვება შემახე. აუ ჩემი ღმერთო რა კაროჩე. და რა კარგად იცის ბიჭო, წყლები. იმენა გრუზინები ხართ რა უნდა გავაკეთო. ეს იმენა. გაიყო ბიჭო რა გაიწი ერთი იქით რა. კაი. ისწავლეთ ბიჭო რა, რომ საქმეზე რო წახვალ ეს ნიღაბი ხო გიღიზიანებს კაცს. ბიჭო, ანუ შენ საქმეზე მაგ ნიღბით დარბოდი? არა ძმაო, ნიღაბს მოვისვი და მე ფუ ჩემი. წამო რა, ბოზიშ, წამოდი რა. არა ეგ შენ არ არის ვასკა შეძმობა. კაროჩე ევროპაზე რასაც ამბობენ, აგე თუ არ არის მართალი ძმაო. ზუსტად, აი ევროპაზე რასაც ამბობენ მართალია. რა არის მართალი? და გათხოვებენ ძმაო, იმენა ჩამოხვედი გათხოვილი, ჩამოხვედი აქ. გაგიშვი კაცი და ჩამოხვედი გათხოვილი კაცი. რა არის? აი დედას მიცავარ, კოსტას არ უნახი ხარ 15 წელია ძმა. აი პროსტა რანაირად უნდა დაენახო. არ ვიცი ძმაო, შენ ძმაო ეგრე უბანში ვერ მიგიყვანთ მართლა. ბიჭო, არა აკრიფავს კანი ტენიანობას და მოვდივარ, მიდი ტაქსი გააჩერე რა. რა ტაქსი ბიჭო, მანქანითა ვარ და ჩაბურული შუშები აქვს ვერ დაგინახავს ვერავინ, მაგრამ ეგრე მანქანიდან რანაირად უნდა გადმოხვიდე ძმობას გაფიცებ რო. წამოდი რა, კაროჩე რა. აუ ბიჭო, ისე მართლა რომელი საათია თო? ბიჭო, რავი, 7-ია რა. 7-ია უკვე, აუ 7 და 8-მდე ძილი მიწევს თო. დავაი წავედი. აუ მოდი წამო რა ძმობას გაფიცებ. ძილი გიწევს? ხო ბიჭო, საღამოს თუ არ დავიძინე ძმაო, დილით ხუთზე ვაფშე ვერა ვარ რო. ყველა ვარიანტში უნდა წავიძინე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.